მოდის კვირეულებზე არანაკლები ყურადღება ეთმობა იმ ადამიანებს, ვინც ესე ქუჩაში თავის სტილს გვაჩვენებს და ეს ესეთი საკმაოდ პოპულარული თემაა, ძალიან ბევრი დიზაინერი ეს ინსპირაციის წყარო გამხდარა, ანუ ეს მიმდინარეობა, იმიტომ რომ ადამიანები ინდივიდუალურები ვართ, ყველა დიზაინერის თუ არადიზაინერის ტანსაცმელს ჩვენებურად ვაწყობთ, ხო? ძალიან დღეს რა ფასდება, ეს კი არა რომ ყველაფერი სახელობითი ბრენდი გეცვას, არამედ როგორ წარმოადგენ და როგორ აწყობ და როგორ წარსდგები პუბლიკის წინაშე, ხო? შეიძლება იყოს რაღაცა ბებიის სამოსი, შეიძლება იყოს მეორადები, შეიძლება იყოს ძალიან ბრენდული რაღაცა შერეული მას მარკეტთან. დღეს მუშაობს ემოცია, დღეს მუშაობს ხო, აი ინდივიდუალურობა.